ფილმშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, მე ლევან კვატაშიძე ვარ და გამოშვებაში ნახავთ. Ახალი ბინები, კოოპერატიული ბინათმშენებლობები დაზარალებულ მოსახლეობას პირდაპირ ჩართვა ქრონიკაში. Სუდანიდან საქართველოს კიდევ 13 მოქალაქე დაბრუნდა. Cooperativele bine atunci când e დაზარალებ ulasot, hoja, stbili, sismeri, kaha, kala, ziam, totepsi, ahal, bine, vzgada, semstam, aspirda, pireteșic, tavasut. Dilam shvidobis, megobreba, mogesalmebit qvelas. Dges dgevandeli chveni shekrebis mizezi, mizani ukavshirdeba sakitxs, romelits mteli 30 tslis ganmolobashi tsarmoadgenda udides problemas. Tsarmoadgenda problemas konkretuli ojakhebistvis, konkretuli adamianebistvis. Es iqo kooperativuli binamchenebobit dazaralebuli ojakhebi. Me makhsos 2017 tsels. Როდესაც ჩვენ ვატარებდით საარჩევნო კამპანიას და მონაწილეობას ვიღებდი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე, მე ამ ადამიანებს დაახლოებით 3500 ოჯახსია საუბარი, დავპირდი რომ მათი პრობლემა იქნებოდა მოგვარებული. Მე ძალიან ბევრი ისტორია მოვისმინე აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით. Ძალიან ბევრ ადამიანს დედას, მამას, ბებიას, ბაბუას მოუწია საქართველოს დატოვება და ემიგრაციაში წასვლა. აღნიშნული პრობლემებიდან გამომდინარე. თავიდან როდესაც ჩვენ მათ უთხარით, რომ ყველანაირად გვერდში დაუდგებოდით და აღნიშნულ პრობლემას მოვაგვარებდით, რა თქმა უნდა, იყო ისეთი დამოკიდებულება, რომ არჯეროდა ადამიანებს, იმიტომ რომ თავრობები ისვლებოდა. Დაპირებები კეთდებოდა, მაგრამ საბოლოოდ არავინ არ დგავდა კონკრეტულ ნაბიჯს. Მე დღეს ვარ თქვენსავით ბედნიერი ადამიანი. Როდესაც ხედავ შენი გადადგმული ნაბიჯებით, შენი თანაგუნდელების მონდომებით აბედნიერებ ოჯახებს, აბედნიერებ ადამიანებს. დღეს მაქვს შესაძლებლობა 104 ოჯახს ეს გახლავთ ადამიანები, რომლებიც კოოპერატიული ბინაჩენებლობით არიან დაზარალებულები და კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ პრობლემა, რომელიც 30 წელია ვერ გვარდებოდა. Დღეს 104 ოჯახს გადაეცემა საცხოვრებელი ფართები საკუთრებაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზი მინდა გაუსვა ერთ რამეს. Არსებობს ადამიანები, რომლებიც გარკვეულ პრობლემებში, გარკვეულ დაბრკოლებებში როდესაც არსებობს ეს პრობლემები, ხედავენ პრობლემას. Თუმცა მე ვარ ბედნიერი ადამიანი, როგორც ქალაქის მერი, რომ ყავს გუნდი, ყავს თანაგუნდელები, რომლებიც დაბრკოლებებშიც, პრობლემებშიც ხედავენ გამოსავალს და შესაძლებლობებს. Და რა თქმა უნდა, ჩვენ შევძელით ერთიანი ძალისხმევით, ერთიანი მუშაობით, რომ აღნიშნული პრობლემა მოგვეგვარებინა. Რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ აღნიშნული პროგრამის განხორციელებას და აბსოლუტურად ყველა ოჯახი იქნება დაკმაყოფილებული. Დღეს პროექტები სხვადასხვა ეტაპზე მიმდინარეობს, ჩვენ აქამდეც ჰქონდა შესაძლებლობა ოჯახებისთვის გადაგვეცა აშენებული საცხოვრებელი ფართები საკუთრებაში და რა თქმა უნდა, ეს პროგრამა გაგრძელდება მანამ სანამ ყველა ოჯახი არ იქნება დაკმაყოფილებული. Მე მინდა ასევე ვისარგებლო შემთხვევით საერთაშორისო საინვესტიციო ჯგუფს მადლობა გადაუხადო თანამშრომლობისთვის, რომელიც აღნიშნულ პროექტს ახორციელებს და ყველა იმ კომპანიას, ყველა იმ ჩართულ ადამიანს, ვინც მონაწილეობას იღებს იმისთვის, რომ ეს ადამიანები გავაბედნიეროთ. Ჩვენ გვყავდა
ესე იგი 3500-მდე ოჯახი დღეის მდგომარეობით 2500 ოჯახი უკვე დაკმაყოფილებულია და პროექტები სხვადასხვა ეტაპზე არის სხვადასხვა ეტაპზე მიმდინარეობს სამუშაოები. მე მინდა უფრო დეტალური ინფორმაცია მივაწოდო საზოგადოებას აღნიშნულ პროგრამასთან დაკავშირებით. ესე იგი ბინაჩენებლობით დაზარალებული პირებისთვის საცხოვრებელი ფართების მშენებლობა ამ ეტაპზე 15 მისამართზე მიმდინარეობს, სადაც დაკმაყოფილდება 1000-მდე ოჯახი. ჩვენს მიერ გამოცხადებულ ინტერესთა გამოხატვის ფარგლებში 26 ობიექტზე უკვე გამოვლენილია გამარჯვებული კომპანია. მშენებლობა დასრულებულია 4 პროექტზე და ფართები უკვე გადაეცა 154 ოჯახს. სანებართვო ეტაპზეა 5 ობიექტი, რომლის ფარგლებშიც დაკმაყოფილდება 650-მდე ოჯახი. ხელშეკრულების გაფორმების პროცესშია 3 პროექტი, გამოვლენილია გამარჯვებული ინვესტორი და აქ დაახლოებით 350-მდე ოჯახის პრობლემა გადაიჭრება. მეგობრებო, მე კიდევ ერთხელ გულწრფელად გილოცავთ და გეტყვით იმას, რომ დღეს ვარ თქვენსავით ბედნიერი. მიხარია თქვენსავით და მინდა, რომ სულ ასეთი გახარებულები იყოთ. ძალიან კარგად მესმის, რამდენად რთულია როდესაც აწყდები ასეთ პრობლემას. შენი ნაშრომით, შენი გაკეთებულით უნდა მიგეღო საცხოვრებელი ფართი და ფაქტიურად მთელი ამ წლების განმავლობაში ყველაფერი დაკარგულად ითვლებოდა. მაგრამ ჩვენ ერთად მოახერხეთ ის, რომ თქვენ ყველა თითეულ თქვენგანს, თითეულ თქვენ ოჯახს გადმოეცემა საცხოვრებელი ფართები. კიდევ ერთხელ წარმატებები, სიხარული, ბედნიერება არ მოკლებოდეთ და სულ ასეთი გახარებულები იყავით, როგორც დღეს ბრძანდებით. ახლა ირაკლისთან ერთად უკვე სიმბოლურად გადმოგცემთ თქვენ საცხოვრებელ ფართებს და საკუთრების დამადასტურებელ მოწმობებს. ქალბატონი ციალა კაპანაძე. კილოცავთ. ანიკო მერლიანი. კილოცავთ. ზაურ პაპოშვილი. ბატონი რამაზ ტვილდიანი. კალათი. უსმენდი თბილისის მერს, როგორც კახაკალაძე მაღნიშნა, კოოპერატიული ბინაჩენებლობები დაზარალებულ 104 ოჯახს ახალი ბინები გადაეცათ. თბილისში საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი იწყება. კატრინ კოლონა შეხვედრებს გამართავს პრემიერ-მინისტრთან, პრეზიდენტთან და საგარეო საქმეთა მინისტრთან. პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის განმარტებით, ფრანგული მხარის ვიზიტი მნიშვნელოვანია მათთან ურთიერთობის გაღრმავებისა და ევროპასთან ინტეგრაციის კუთხით. საფრანგეთი ამ შემთხვევაში არის ის მნიშვნელოვანი პარტნიორი, რომელსაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ევროკავშირის პოზიციების ფორმირებაში. საფრანგეთს ყოველთვის ჰქონდა საკმაოდ მოგრძალებული პოზიციები ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია მათთან ურთიერთობა. ეს ვიზიტიც არის საფრანგეთის მხრიდან მათი მხარდაჭერის გამოხატულება. კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ბრიუსელის პოლიტიკურ გადაწყვეტილებამდე ოპოზიციის ნაწილი უარყოფით მოლოდინს ქმნის. ნაციონალურ მოძრაობაში გაკეთებულმა განცხადებებმა ორად გაყო თავად ოპოზიცია. ნაწილისთვის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით წინასწარ ნეგატიურ კონტექსტში საუბარი მიუღებელია, რადგან ეს ხელს შეუშლის საქართველოს სტატუსის მოპოვების პროცესში. მართველ გუნჩი კი კიდევ ერთხელ განმარტეს, რომ ამ თემით ოპოზიცია სპეკულირებს, მიზანი კი ქვეყანაში დესტაბილიზაციის შექმნა და ამ გზით ხელისუფლების სათავეში დაბრუნება. წინასწარ საუბარი კანდიდატის სტატუსის შესაძლებლობის დაკარგვაზე არ მგონია, რომ ეხლა სწორია, ისევე როგორც
ბადამდელი არჩევნების მოთხოვნა. ოპოზიცია ზოგადად უნდა იყოს ისეთ ფორმაში, რომ ნებისმიერ დროს იყოს მზად ხელისუფლების შესასრულად. ეს არის ინსტრუმენტი, ერთადერთი დარჩენილი ინსტრუმენტი ნაციონალური მოძრაობის ხელში, რომელიც მათ იმედებს უჩენთ, რომ იმ შემთხვევაში თუ ქვეყანა კანდიდატი ქვეყნის სტატუსს ვერ მიიღებს, მაშინ აქ იქნება მღელვარება საზოგადოებაში და პასუხი მოეთხოვება ხელისუფლებას, რაც მათ უჩენს შანსს, რომ ვთქვათ, არეულობის პირობებში მოიპოვონ ხელისუფლება. ვიგარეში არჩევნები, ქაოსი, დაპირისპირება, ეს არის სცენარი, თემა, რომელსაც მათ შორის ის რუსეთის მოქალაქე აჟღერებს კობანაყოფია როქვია სახელად. ოპოზიციის ნაწილის რადიკალურ გეგმებზე ისაუბრა პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ გადაცემა იმედილაევშიც. ანრი ოხანაშვილის განცხადებით, ოპოზიციის ნაწილის ინტერესებში ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება არ შედის და სწორედ ეს ფაქტი აჩვენებს მათ რეალურ დამოკიდებულებას საკუთარი ქვეყნისა და ხალხისადმი. ამ ჯგუფების ინტერესში არ შედის საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. Და ამიტომ ჩვენ მათ ვახსენებდით იმას, რომ ესეთი დამოკიდებულება და ვეუბნებოდით მათ, რომ მათი ჩასვლა ევროპის შესაბამის ქალაქებში, მათი აგიტაცია ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ, რომ კანდიდატის სტატუსს საქართველო არ იმსახურებს, ეს იყო სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართული ქმედება. Და ჩვენ ამაზე ყოველთვის შევახსენებდით მათ. ისინი ელოდებიან და მათ აქვთ, არ ვიცი რა ინფორმაციები აქვთ, და ეს კიდევ ცალკე მსჯელობისაგანია და ესეც გასარკვევია, რომ საქართველო თურმე არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ამას უნდა მოყვეს შესაბამისი პროცესი. წარმოიდგინეთ, როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს ქვეყნისადმი, შენი ქვეყნისადმი, შენი ხალხისადმი, რომ შეძლო ის და თქვა და განახორციელო ასევე ის, რომ შენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ იმოქმედო. კვლავ უცნობია, შეიქმნება თუ არა პარლამენტში კოლ ცენტრებთან და სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიები. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ კონკრეტული კითხვები უპასუხოდ არ უნდა დარჩეს. ხელისუფლების წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ სასამართლოსთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნა მართლმსაჯულების სისტემის დისკრედიტაციას მოახდენს. ეს საკითხი არ არის ერთი პარტიის და მეორე პარტიის პოლიტიკური ინსტრუმენტი, რომ ერთმანეთს აბრალებენ რაღაცა. ამას ექნება სერიოზული პოლიტიკური შედეგები ჩვენი პარტნიორების მხრიდან და ამას ყველაფერს ჭირდება კონკრეტულ კითხვის ნიშნებს, კონკრეტული პასუხების გაცემა. ერთგვარი სახადი შეეყარა ზოგადად ოპოზიციას ამ საგამოძიებო კომისიებისა, მათ ეხლა გაუგეს გემო პარლამენტში მუშაობას. განსაკუთრებით მოსამართლეების საკითხს ეხება, რა თქმა უნდა ეს კონტრაპროდუქტიული იქნება. რა თქმა უნდა, იგი უფრო გააღრმავს სასამართლოს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებულ დებატებს ქვეყანაში. დიდი ბრიტანეთის წარმომადგენლობით პალატაში საქართველოს შესახებ ისაუბრეს ბრიტანელმა დებუტატმა ადამ ჰოლოვეიმ. საქართველოს ხელისუფლების მიმართ ბრალდებები ზუსტად 4 კაციან აუდიტორიასთან გამოთქვა. მან ქართული ოცნება პრორუსულობასა და ევროინტეგრაციის პროცესისთვის ხელი შეშლაში დაადანაშაულა. Perhaps oligarchs must not be able to exert control over Georgia. გერმანიაში შინაგან საქმეთა მინისტრის ოფიციალური ვიზიტი დასრულდა. ვახტანგ გომელაური გერმანელ კოლეგას და ფედერალური კრიმინალური სამსახურის პრეზიდენტს შეხვდა. შეხვედრებზე პოზიტიურად შეფასდა ევროკავშირთან რეადმისიის შეთანხმების იმპლემენტაცია, საქართველოს მიერ განხორციელებული ღონისძიებები და მიმდინარე რეფორმები, რომლებიც ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის გამოწვევებზე საპასუხოდ განხორციელდა. ყურადღება გამახვილდა ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით გატარებულ ღონისძიებებზე, ასევე ამ კუთხით პოლიციის ატაშეების როლზე. გერმანულმა მხარემ სურვილი გამოთქვა, შეიქმნას ორმხრივი სამუშაო ჯგუფი, რათა სხვადასხვა პროფესიის მქონე საქართველოს მოქალაქეებს დამატებით მიეცეთ გერმანიაში ლეგალურად დასაქმების შესაძლებლობა. ხვალ რეგიონებში რიგარეშე და შუალედური არჩევნები ჩატარდება. ცაგერისა და თერჯოლის მუნიციპალიტეტებში მოსახლეობა მერებს, ხოლო ფოთის, სენაკი, ხობის მაჟორიტარულ ოლქში პარლამენტის მაჟორიტარ დებუტატს აირჩევენ. მოსახლეობამ საკრებულოს მაჟორიტარებიც უნდა აირჩიოს გურჯაანში, თიანეთში, ახალციხეში, ტყიბულსა და ქუთაისში. ქვეყნის მასშტაბით სულ 165 საარჩევნო უბანი გაიხსნება, აქედან ამომრჩევლის 91% ახალი ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით მისცემს ხმას. ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის ვებგვერდზე სააკაშვილის ლობისტურ კამპანიასთან დაკავშირებული ახალი მასალები გამოქვეყნდა.
Irkova rom საერთაშორისო მედიაში განთავსებული სტატიების უმრავლესობა სააკაშვილის ლობისტური კამპანიის ნაწილია და ის კომპანიების აგერმანისა და Global Point-ის მიერ არის მომზადებული და საერთაშორისო მედიაში გავრცელებული. Ასევე ლობისტური ორგანიზაციის მიერ იუსტიციის დეპარტამენტისათვის გაზიარებული დოკუმენტების ნაწილი მოიცავს იმ ექიმების საპასუხო დასკვნებს მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, რომლებიც ლობისტურმა კომპანიამ აგერმანმა დაიქირავა. Აღნიშნული დასკვნები მომზადებულია სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ქართული მხარის მიერ 23 იანვარს გაცემული დასკვნის საწინააღმდეგოდ. Მასალები ადასტურებს, რომ საპასუხო დასკვნები სწორედ ლობისტური კომპანიის თანამშრომლების დაკვეთით და მათთან შეთანხმებით არის მომზადებული. Sudanidan საქართველოში კიდევ 13 მოქალაქე დაბრუნდა რეისი Cairo, Stambol, Stambol, Tbilisi, დღეს დილი შესრულდა. Კომპანია MyWay Airlines-ის თანამშრომლები ორი დღის განმავლობაში Cairo-ში იმყოფებოდნენ, ხოლო საქართველოს მოქალაქების ნაწილი ავიაკომპანია GeoSky-ის 20 თანამშრომელი სამშობლოში გუშინ დილით დაბრუნდა. ზართული იყო საკმაოდ უდაბნოში. რუსთავი დაწი 14 საათი. Aravit are garantia. Cine te-a dat? Ce ai însăgarevat să cumeta să ministros dachmarebit? Omi, omi, da, ramu din imidreșia, da, mi-e nicola peste ce vada, om s-a cumit eu ce Ase rom. Vica vitertat, ar da guipar da ofert mai înti, adam e nu barda cu sahi, ar da guipar da ofert mai înti, adam e nu barda cu sahi, ar da guipar da ofert mai înti, adam e nu საკმაოდ რთული საქმე იყო, გაღწევა იყო ძალიან ძნელი ეპიცენტრიდან, რაღაცნაირად ეს მოახერხეთ, გაძლება იყო ასევე რთული იქ, იმიტომ რომ საკვების დეფიციტი იყო, ასევე იყო დეფიციტი წყლის და საწვავის, რომელთაც ჩვენი კონტაქტი ჩვენ თანამშრომლებთან დამოკიდებული იყო საწვავის დეფიციტის შევსებაზე. Და ამაზე პარტნიორებთანაც მუშაობდით ჩვენ სუდანელ პარტნიორებთან, მაგრამ ძალიან ძნელი იყო თვითონ ეს მიწოდება ადგილზე, იქიდან გამომდინარე, რომ ეპიცენტრში იყვნენ ჩვენი თანამშრომლები ჩარჩენილი. Და რაც შეეხება სუდანში ერთებულ ვითარებას, კვლავ მძიმეა, დროებითი ზავის გამოცხადების მიუხედავად რამდენიმე რაიონში კვლავ სროლისა და აფეთქების ხმა ისმის. Მოლაპარაკებებში სამხრეთ სუდანის წარმომადგენლები ჩაერთნენ, რომლებიც ცდილობენ სუდანის არმია და სწრაფი მხარდაჭერის ძალები ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის კიდევ 72 საათით გაგრძელებაზე დაითანხმონ, რაც სუდანში დარჩენილ უცხოეთის მოქალაქეებს ქვეყნიდან გასვლის საშუალებას მისცემს. Armiasa da გასამხედროებულ დაჯგუფებას შორის დაპირისპირება სუდანში 15 აპრილს დაიწყო. Შედაგებებს 500-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა, 4000-ზე მეტი კი დაშავდა. ყველაზე რთული ვითარება დედაქალაქ ხართუმშია შექმნილი. Ადგილობრივი მოსახლეობა სურსათის, წყლისა და მედიკამენტების მწვავე დეფიციტს განიცდის. Omis 429 დღე ოკუპანტები უკრაინის ქალაქებს ისევ ბომბავენ. ხერსონში სარაკეტო დარტყმის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა და ერთი დაშავდა. Რუსული ძალების სამიზნე გახდა დნიპროც დაიღუპა ორი ადამიანი, მათ შორის 3 წლის ბავშვი. ჯერგასის ოლქის ქალაქ უმანში ჭურვი მაღალსართულიან კორპუსს მოხვდა, დაიღუპა 4 ადამიანი, არიან დაშავებულებიც. Დღეს დილიდან განგაში იყო გამოცხადებული კიევში, ხარკოვსა და ლვოვშიც. კიევში საჰაერო თავდაცვის ძალებმა 11 რუსული რაკეტა და 2 დრონი გაანეიტრალეს. Რუსეთი ყველაფერს გააკეთებს ბირთული ესკალაციის თავიდან ასაცილებლად, თუმცა არავის ურჩევს მისი მოთმინება გამოსცადოს. Ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესსპიკერმა მარია ზახაროვამ განაცხადა. Ყველაფერს გავაკეთებთ ასეთი სცენარის თავიდან ასაცილებლად, თუმცა არა ჩვენი სასიცოცხლო ინტერესების ხარჯზე. Არავის ურჩევ ეჭვი შეიტანონ ჩვენ სიმტკიცეში, აღნიშნა ზახაროვა. Კრემლის ლიდერმა კი ახალი განკარგულება გამოსცა, რომელიც მას ოკუპირებული ტერიტორიებიდან უკრაინის მოქალაქეების დეპორტაციის საშუალებას მისცემს. ახალი რეგულაციით უკრაინის მოქალაქეების ან დონეცკისა და ლუგანსკის ეგრეთ წოდებული სახალხო რესპუბლიკების პასპორტების მქონე პირებმა რუსეთის მოქალაქეობა უნდა მიიღონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი უცხოეთის მოქალაქეებად ან მოქალაქეობის არ მქონე პირებად ჩაითვლებიან.
Europei Sapcio, sa Parlamento Asambleam, Ucrainele Baușoebis, Rusecii, deportația, genocid de Dahiera. Asambleam Ozodavid Gamovi de Daukone Bluizome Veiknas Mirevoli, Ratașe Cerdes, Rusetis Mirukanono, Izule Biti Gadakwani se de deportații, practica Ucrainis Mosahleovis în Ahmed. Asamblea se vehă susuam salke ulișem trobis, agrit cu sedă monitoringis sauc leblubas, eta damna șavebi, marța julubis în așezartgnen. Turketisa da Rusetis prezidentebs shoris satelefonos saubari shedga Recep Tayyip Erdoganma da Vladimir Putinma Ukrainis omsa da martsvleulis eksportis shetankhmebaze isaubres. Rogorc Turketis prezidentis administratsia itqobineba mkharebma Siriashi shekhnil vitarebaze tsimisheles. Manamde ki Turketisa da Rusetis prezidentebma Akvius birtuli elektrosadguri gakhsnes. Gakhsnis tseremoniashi Erdogani da Putini distantsiurad monatsileobdnen. Moldovis khelisuflebam Rusetis mokhalakhebis siashi adgina, romlebsats kveqanashi shesla aekrzalebat. Premier-ministris Doran Rejanis tkmit, egre tsodebul shav siashi lideri Vladimir Putinits mokhda. Persona non gratat gamotskhada atobit rusi maghalchinosani. Sanktsiebis sheekho rus artistebs da romlebits Ukrainis tsinaagmeg Rusetis agresias mkhars ucheren. Otmozdatiani tslebis snobili hip-hop jgupis Pujishis tsevrs Pras Michels Malaiziashi pulis ukanono gatetreba edeba bralat. Musikos brali 10 federaluri mukhlits auqenes, mat choris ukanono lobirebashi saarchevno kampaniis dafinansebis tsesis dargovasa da mozmeta falsifikatsiashi. Sakmeshi figurirebs biznesmeni Joe Lowtekits, romelsats brali malaiziuri fondidan 4.5 miliardi dollaris moparva edeba bralat. Raldebis mkharis mtkitsebit Pras Michelma kheli sheuqo biznesmen Lowstvis soliduri tanxis gadaritsqva saprezidento kampaniebis dasafinanseblat. Saubaria Barack Obamasa da Donald Trumpis kampaniis lobirebaze. 50 tslis repers 20 tslamde patimroba elis. Taklav Sakartvelo, ganatlebisa da metsnierebis ministrma Tbilisi, Amerikis sainjinro da teknologiebis akreditatsiis sapchos konferentsia gaxsna, Georgi Amelakhvarma shekrebilebs sitqvit mimarta da ghonistiebis mishnolobaze gamakhulo quratkheba. Konferentsiaze programebis ganvitarebis mimartulebit miqtseuli shedegebi ganikhiles. Saubari aseve sheekho San Diego Sakhmtsepo Universitetdan ertoblevi samokhalako inzhineris ormagi kharisxis programas, romelis tsels studentebis bolo nakats miixebs. Mnishnolovani konferentsia tardeba Ilias Sakhmtsipo Universitetshi, ABET-is konferentsia, romlis ert-ert programaze gadis Ilias Universiteti akreditatsiis proces, es aris San Diego Sakhmtsipo Universitettan ertad ganxortsielebuli programa, romelits zalian mnishnolovania kveqnistvis adamianuri kapitalis, professionaluri adamianuri kapitalis chamoqalibebistvis. Ilias Sakhmtsipo Universitetshi amjamat 4 programa momsadda ABET-is standardebistvis, es gakhlat kompyuteruri inzhineria, romlis akreditatsiis protsesi tsels mtavrdeba, elektroniki inzhineria, samokhalakho inzhineria კომპიუტერული მეცნიერებები. Ეს არის თანამედროვეობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრამები. ამათხრივ პროგრამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ აკრედიტაციის მიღება, რადგან იგი სტუდენტებს გაუხსნის საშუალებას, რომ შევიდნენ ამერიკულ ბაზარზე, ყოველგვარი დამატებითი დოკუმენტაციის გარეშე, მათ მიერ მიღებული ცოდნა იქნება აღიარებული ამერიკულ ბაზარზე და ასევე საგამართლებლო სივრცეში. მოხარული ვარ სან დიეგოს უნივერსიტეტისა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის თანამშრომლობით, რომლის ფარგლებშიც ასევე განხორციელდა შენობისა და ინფრასტრუქტურის მოწყობა. ABET აკრედიტაციის კონფერენციის წარმატებით ჩატარება იმის მაჩვენებელია, რომ ილიას უნივერსიტეტს ამ კუთხით მნიშვნელოვანი პროგრესი აქვს და ბედნიერი ვარ, რომ მქონდა პატივი ყოფილიყავი ამ ვორკშოპის მონაწილე. Karemos datsvisa da soplis meurneobis ministri Kvemo Svanetshi sopel tsanashi arsebul ekologiur vitarebas gaetsno. Sopel tsanashi, iseve rogorc sopel Uravshi, Darishkhanis shemtsolobis narchenebis gantavsebis kerebi arsebuls, romlebits 1993 tsels am territoriaze arsebuli samto kimiuri karkhnebis dakhurvis shemdeg tsarmoikvna. Darishkhanis sabaduebi dakonservebulia, tsarmoeba ki shetsqvedeli. Ugve dagegmilia dabinzurebuli territoriebis kapitaluri shemoqoba. Momovali tslidan ki sareabilitatsio samushaobi daiqeba, romlis shedegat srulad gadaiqreba aghnishnuli problema. Chvena garkveli ghonizdebebi gavataret gasul tslebshi, tumtsa bolonde sakitqi ar aris motsesrigebuli, ekhamin qopebit
ცანაში ერთ-ერთ საიტზე, სადაც ჩვენ ვხედავთ არსებულ ნარჩენებს, სახიფათო ნარჩენებს. ჩვენ ძალიან მალე დავიწყებთ შემოღობით სამუშაოებს ამ ტერიტორიის პარალელურ რეჟიმში განხორციელდება გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის მომზადება და შესაბამისი პროექტის განხორციელება, რაშიც აუცილებლად ჩაერთვებიან საერთაშორისო ექსპერტები. ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონისთვის აღნიშნული პრობლემის მოგვარება, რომელიც უკვე 30 წელზე მეტია აწუხებს რეგიონის მოსახლეობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო ექსპერტები მონაწილეობენ და დღეს ჩვენთან ერთად იმყოფებიან. მოხარული ვარ, რომ სამინისტროსთან ერთად მოვინახულეთ უაღრესად მნიშვნელოვანი ადგილები. ჩვენ ერთი კვირის განმავლობაში გავეცნობით ქვეყნის შესაძლებლობებს ქიმიური უსაფრთხოების მიმართულებით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია პოლონეთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტურისტული კომპანიებისთვის ინფოტურს მართავს. ტურის ფარგლებში საქართველოს 12 პოლონელი ტუროპერატორი ეწვია. პოლონელი ტუროპერატორები ქართველ კოლეგებსა და საქართველოს საქმიანი ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებს შეხვდნენ და თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. ინფოტურის მონაწილეები თბილისის, კახეთის სასტუმროებსა და საქმიანი ტურიზმისთვის საჭირო ინფრასტრუქტურას გაეცნობიან. ასევე მცხეთას, წინანდალს, თელავს, ყვარელსა და ლობოტას ეწვევიან. ეს არის კარგი შესაძლებლობა იმისათვის, რომ მოვიზიდოთ, რაც შეიძლება მეტის ტურისტი, გავაცნოთ ჩვენი ქვეყანა და ხელი შევუწყოთ ჩვენი ქვეყნის განვითარებას ამ კუთხით. აღფრთოვანებული ვარ აქაურობით. ამ შეხვედრის შედეგად უამრავი კონტაქტი მოვიძიეთ. პოლონელი მოგზაურები ელოდებიან ჩვენს შეთავაზებებს, რადგან მათ სურთ მოინახულონ საქართველო. ზოგმა არ იცის, როგორ ჩამოვიდეს საქართველოში და ჩვენ დავეხმარებით, რომ იმოგზაურონ ამ ულამაზეს და უსაფრთხო ქვეყანაში. საქართველოში ძალიან თბილი ხალხი. ქართველები მოხარულები არიან პოლონეთიდან ტურისტებს უმასპინძლონ. რამდენიმე თვით წინ ჩვენ შევხვდით საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის წარმომადგენლებს ვარშავის ტურისტულ გამოფენაზე და დავგეგმეთ ინფოტურის მოწყობა საქართველოში. თქვენს ქვეყანას დიდი პოტენციალი აქვს საქმიანი ტურიზმის განვითარების და ვფიქრობ, ეს ტური ხელშეუწყობს ორივე ქვეყანაში ტურისტული ნაკადების გაზრდას. 60 წლიანი სტაჟი და არაერთი ისტორიული კადრი. ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი ალექსანდრე კოტორაშვილის 80 წლის იუბილისადმი მიძღვნილ გამოფენას მასპინძლობს. სპორტული შეჯიბრებისა და ღონისძიების გადაღება მან გასული საუკუნის 60 წლებში დაიწყო და საქართველოში მიმდინარე სპორტულ მოვლენებს დღესაც აქტიურად აშუქებს. კოტორაშვილი დაჯილდოებულია ღირსების მედლითა და ღირსების ორდენით. მინიჭებული აქვს სპორტის დამსახურებული მუშაკის წოდება. კოტორაშვილის გამოფენის ნახვა დამთვალიერებელს დღის ბოლომდე შეეძლება. გამოფენა კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, ასევე სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის მხარდაჭერით მოეწყო. ჩვენი სადრო აკეთებდა. ყველა გადაღებული ფოტო არის ჩემთვის უნიკალური და მაგას შევინახავ და მომავალ თაობას შევინახავ მისე და ექნება და მე დიდად მადლობელი ვარ ყველასი. ეს უნიკალური მემკვიდრეობაა ზოგადად ქართული სპორტისთვის და ქართული შთამომავლობისთვის და მომავალშიც იმედი გვაქვს, რომ მსგავს პროექტებს არაერთხელ განხორციელებთ. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა მოკლე ანონსით პირველ საათზე დაბრუნდება. დღის ყველა სიახლეს კი გაიცანით იმედი ნუშჩესა.